Colegebo, minda ramdenime sitwi cheve kho regionul usaptkhovebas da sakartvelos khelisuflebis pozitsias. Ramdenime kvira mimdinareobs rusetis agresia ukrainis tsinaundeg, romlis sakhvetas saertashorizo tanamegobrobam jerjerobit ver shezlo. Verts rusetze politikuri zetsolit, verts sanktsiebit da verts ukrainistvis gatseuli samkhetro dakhmarebit. Agresiis geopolitikuri da humanitaruli fasi tsalian magalia da samtsukharot mas bolo jerjerobit aruchans. Საქართველოს ხელისუფლების სტრატეგიული პოლიტიკა ჯერ კიდევ ომის დაწყებამდე იყო ცხადი და კარგად გააზრებული. ჩვენი მიზანია ერთის მხრივ რუსეთისაგან მომდინარე საფრთხეების მინიმიზება, ხოლო მეორე მხრივ საერთაშორისო ასპარეზზე მაქსიმალური აქტიურობა უკრაინის დასახმარებლად და რეგიონში ყოვლისმომცველი კონფლიქტის თავიდან ასაცილებლად. Amistui საქართველოს ხელისუფლება იყენებს ყველა საშუალებას, განსაკუთრებით საერთაშორისო ორგანიზაციებს და სტრატეგიულ პარტნიორებთან კომუნიკაციას. საქართველო არის სახელმწიფო, რომელსაც კონსტიტუციურად აქვს აღიარებული ნატოში და ევროკავშირში ინტეგრაცია, როგორც ეროვნული მიზანი. Ეს არის ჩვენი ერის ისტორიული არჩევანი, რომლის დაცვა ჩვენი უმთავრესი მიზანი უნდა იყოს, ჩვენი მომავალი თაობებისთვის, რომლებმაც თავისუფალ სამყაროში უნდა იცხოვრონ. Სწორედ ამ ისტორიული არჩევანის გამო საქართველო უკვე 10 წლეულზე მეტია აგრესიის, ემბარგოს და ოკუპაციის მსხვერპლია. Თან სოფლიოში დღეს არ მოიძებნება სხვა ქვეყანა, რომელიც თავისი არჩევანის გამო ისეთი საფრთხის წინაშეა, როგორც საქართველო. Და მაინც ასეთი დიდი საფრთხის მიუხედავად საქართველომ, საქართველოს მთავრობამ პრინციპებიდან არც ერთი ნაბიჯით არ დაიხია უკან და უპირობო მხარდაჭერა გამოუცხადა უკრაინას. Პოლიტიკურად და ადამიანურად. Ამ ყველაფერს კარგად ხედავენ ჩვენი დასავლელი მეგობრები, რასაც კარგად ასახავს მათი განცხადებები. Amerikis Kongresis Helsinkis komisiam განსაკუთრებულად აღნიშნა საქართველოს მთავრობის წვლილი უკრაინის დახმარებაში და მეტიც ამერიკის პრეზიდენტს მიმართა მოთხოვნით საქართველოსთან სამხედრო ალიანსის შეკრას. Საქართველოს ხელისუფლების აქტიური პოზიციის მხარდამჭერი განცხადებები მოვისმინეთ ამერიკის შეერთებული შტატების, გერმანიის, დიდი ბრიტანეთის და სხვა სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან. Მათ განცხადებებში ჩანდა, რომ საქართველოს მთავრობა, ციტირებ, კაფიოდ და აუცილებელი სიფრთხილით მოქმედებს. Რომ საქართველოს პოზიცია ძალიან ნათელია და საქართველო ძალიან მტკიცია აგრესიის წინააღმდეგ საერთაშორისო საზოგადოების ერთიანი პასუხის მხარდაჭერაში. Რომ მიესალმებიან საქართველოს მხრიდან სულ უფრო ძლიერ მხარდაჭერას უკრაინის მიმართ, განსაკუთრებით რუსეთის მხრიდან საფრთხეებისა და ოკუპაციის გათვალისწინებით. Ამ საერთაშორისო მხარდაჭერის ფონზე მაინც ისმის სპეკულაციური განცხადებები, რომ საქართველოს მთავრობა რაიმე ფორმით ემიჯნება უკრაინას ან საერთაშორისო თანამეგობრობის ძალისხმევას. სირცხვილეა, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები უფრო კარგად ხედავენ და აფასებენ საქართველოს პოზიციას, უფრო მეტად უფრთხილდებიან ჩვენი ქვეყნის მომავალს, ვიდრე ქართული ოპოზიციის დიდი ნაწილი. Მადლობთ.